ინგლისურში არის ორი სიტყვა, like და as, რომელთა არევაც ძალიან ხშირია. მაგრამ დღეს ჩვენ ამ დაბნეულობას ერთხელ და სამუდამოდ მოუღებთ ბოლოს. მოდით გავარკვიოთ, როდის და რატომ ვიყენებთ თითოეულ მათგანს. გამარჯობა, მე მარიტა მასწავლებელი ვარ და ძალიან მიხარია, რომ დღეს მე დაგეხმარებით ამ ერთი შეხედვით რთული, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ლოგიკური საკითხის გარკვევაში. მაშასე, მოდით პირდაპირ კითხვით დავიწყოთ. აი ეს წინადადება. როგორ ფიქრობთ, რომელია სწორი? Like to as. ზუსტად ეს არის ის კითხვა, რომელიც ბევრს აბნევს. არ ინერვიულოთ. ამ ვიდეოს ბოლოს ამაზე პასუხი უკვე ზეპირად გეცოდინებათ. ჩვენი დღევანდელი გეგმა კი ასეთია. პირველ რიგში ვისწავლით ერთ ოქროს წესს, რომელიც ყველაფერს გაამარტივებს. მერე ცალ-ცალკე განვიხილავთ, როგორ გამოვიყენოთ like და as. შევეხებით რამდენიმე გამონაკლისსაც და ბოლოს რა თქმა უნდა ყველაფერს მოკლედ შევაჯამებთ. და აი ისიც, ჩვენი მთავარი წესი, მსგავსება რეალობის წინააღმდეგ. დაიმახსოვრეთ ეს ფრაზა, რადგან სწორედ ეს არის გასაღები, რომელიც დაგეხმარებათ, ყოველთვის სწორი არჩევანი გააკეთოთ ამ ორ სიტყვას შორის. შეხედეთ ან ცხრილს, აქ ყველაფერი ძალიან ნათლადაა. ჩვენ ვიყენებთ likes, როდესაც რაღაც უბრალოდ გავს მეორეს. მაგალითად, she looks like Anne, ნიშნავს, რომ ის ანას გავს, მაგრამ თვითონ ანა არ არის. მეორე მხრივ კი, as გამოიყენება მაშინ, როცა ვსაუბრობთ რეალურ სტატუსზე, სამსახურზე ან ფუნქციაზე. She works as a clerk ნიშნავს, რომ ის ნამდვილად კლერკია, ეს მისი სამსახურია. ასე რომ, თუ გვინდა სულ ორი სიტყვი დავიმახსოვროთ, იდეა ეს არის. Like ნიშნავს შედარებას, მსგავსებას, ხოლო as მიუთითებს რეალურ როლზე ან ფუნქციაზე. ეს არის და ეს, აი ესაა ყველაზე მთავარი, რაც უნდა ვიცოდეთ. ძალიან კარგი. მოდით ახლა უფრო დეტალურად ჩავღრმავდეთ და ვნახოთ კონკრეტულად რა შემთხვევებში ვიყენებთ likes. გვაქვს სამი ძირითადი გრამატიკული ფორმულა. Likes შემდეგ შეიძლება მოყვეს არსებითი სახელი, ანუ noun, ნაცვალსახელი, ანუ pronoun, ან ing-ით დაბოლოებული ზმნა, ანუ გერუნდივი. მოდით ახლა ეს ფორმულები მაგალითებზე ვნახოთ. პირველ წინადადებაში, he eats like a child, ჩვენ მის ჯამის მანერას ბავშვისას ვადარებთ. მეორეში, nobody sings like her, მისი სიმღერაა გამორჩეული, სხვას არ გავს. და მესამე, it was like flying, გადლოსცემს შეგრძნებას, რომელიც ფრენას ჰგავდა. ხედავთ, სამივე შემთხვევაში მთავარი იდეა არის მსგავსება და შედარება. ახლა კი დროა განვიხილოთ ერთი განსაკუთრებული შემთხვევა. საქმე ეხება გრძნობის გამომხატველ ზნებს. აი ამ ზნებს თითქმის ყოველთვის like მოსდევს. ეს ზნებია feel, look, smell, sound და taste. როდესაც ჩვენ ვამბობთ it smells like fish, სუნს ვადარებთ თევზის სუნს. ან you look like your mother. აქაც გარეგნულ მსგავსებაზე, ანუ შედარებაზე ვსაუბრობთ. ასე რომ ამ ზნებთან ყოველთვის გვახსოვდეს like. მშვენიერია. ახლა გადავიდეთ განტოლების მეორე არანაკლებ მნიშვნელოვან ნაწილზე. და ვნახოთ, როგორ და როდის გამოიყენება as. აქაც ორი ძირითადი სტრუქტურა გვაქვს დასამახსოვრებელი. პირველი, როცა as მოსდევს არსებითი სახელი, რომელიც როლს ან ფუნქციას აღნიშნავს, და მეორე, როდესაც as მოსდევს სრული წინადადება, ანუ სუბიექტი და ზმნა ერთად. მაგალითად, she works as a doctor, გვეუბნება, რომ ეფიმობა მისი რეალური პროფესია. He spoke as a parent, კი მიუთითებს, რომ ის მშობლის როლიდან საუბრობდა. მეორე ტიპის მაგალითია do as I say. აქ as მოსდევს სრული ფრაზა I say და გვიჩვენებს თუ როგორ უნდა შესრულდეს მოქმედება. და აი ეს სლაიდი არის მომენტი, სადაც ყველაფერი საბოლოოდ ნათელი ხდება. She works as a teacher ნიშნავს, რომ ის ნამდვილად მასწავლებელია. ეს მისი სამსახურია. მაგრამ თუ ვიტყვით she works like a teacher, ეს უკვე ნიშნავს, რომ ის მასწავლებელი არ არის, უბრალოდ იქცევა ისე, როგორც მასწავლებელი. ხედავთ, როგორ რადიკალურად ცვლის ერთი სიტყვა წინადადების მთელ შინაარსს. კარგი, საფუძვლები გავიარეთ. ახლა კი გადავიდეთ ცოტა უფრო საინტერესო დეტალებზე. მოდით ვნახოთ კონკრეტული ზმნები და მყარი გამოთქმები, რომლებიც S-თან ერთად გამოიყენება. იცით, ზოგჯერ საუკეთესო გზა უბრალოდ დამახსოვრებაა. ინგლისურში არის ფრაზები S-ით, რომლებიც თითქმის ყოველთვის ერთად დადიან, მაგალითად as usual, such as, ან as soon as. და როდესაც ხედავთ ასეთ კონსტრუქციას as, როგორც წინადადებაში she is as tall as her sister, ესეც ფიქსირებული ფორმულაა. ასევე არსებობს ზმნები, რომლებსაც ბუნებრივად მოსდევთ as, რადგან ისინი თავისთავად გულისხმობენ რაიმეს, ფუნქციას, როლს ან შეფასებას. მაგალითად, regard as, ითვლება როგორც, ან use as, გამოიყენება როგორც. წინადადებაში,
He is regarded as the best student. ჩვენ მას ვაფასებთ როგორც საუკეთესო სტუდენტს. ეს მისი სტატუსია. ძალიან კარგი. ჩვენ ყველა ძირითადი წესი და შემთხვევა გავიარეთ. მოდით ახლა მოკლედ და გასაგებად შევაჯამოთ ყველაფერი, რაც დღეს ვისწავლეთ. ეს ცხრილი ჩვენი ერთგვარი შემაჯამებელი ფურცელია. მარცხნივ გვაქვს like-ის. ის გამოიყენება მსგავსების საჩვენებლად. მოსდევს არსებითი სახელი, ნაცვალსახელი ან ing. გამოიყენება გრძნობის ვნების შემდეგ და მის შემდეგ სრული წინადადება არ მოდის. მარჯვნივ კი გვაქვს ეს. ის აღნიშნავს რეალობას, ფუნქციას, მოსდევს როლის აღნიშნელი სიტყვა. გამოიყენება ზმნებთან, როგორიცაა regard და მას like-ისგან განსხვავებით შეიძლება სრული წინადადებაც მოჰყვეს. და ბოლოს თქვენი ჯერია. დაფიქრდით ამ წინადადებაზე. He used the box a chair. რომელი სიტყვა უნდა ჩავსვათ? Like to as. გაიხსენეთ მთავარი წესი. ყუთი სკამის ფუნქციას ასრულებდა თუ უბრალოდ სკამს გავდა. რა თქმა უნდა, სკამის ფუნქციას ასრულებდა, ამიტომ სწორი პასუხია as. იმედი მაქვს ეს გარჩევა თქვენთვის სასარგებლო იყო.